მუშაობას განაგრძობს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური. ეს არის ახალი სამზე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. სტიქია, კახეთში, გურჯაანის, თელავისა და ლაგოდეხის რაიონები პარალიზებულია. გუშინდელი, წყალმოვარდნის შემდეგ სოფლები არამარტო ვენახებისა და სავარგულების, არამედ საძოვრების გარეშეც დატოვა. გურჯაანის საავადმყოფოში სტიქიის შედეგად დაზარალებული რამდენიმე ადამიანი მოხდა. როგორია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა და რა ვითარებაა სტიქიის ზონაში ამ დროისთვის? გურჯაანიდან პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი თეა ალავერდაშვილი გვერთვება. დახლა პირდაპირ ეთერში ვრთავთ გურჯაანს, თეა ალავერდაშვილი. თეა, ჯიშნეთ, რა ვითარებაა? გურჯაანის რაიონულ საავადმყოფოსთან აქ დღეს დილიდან მიმართავდნენ სტიქიისგან დაზარალებული ადამიანები. ხუთი პაციენტის მდგომარეობა, რომელთაც სეტყვისგან მიყენებული ჭრილობები და მოტეხილობები კიდურების არეში აღენიშნებოდა, დამდროისთვის დამაკმაყოფილებელია და ექიმების განმარტებით ისინი უკვე ბინაზე არიან გაწერილი ამბულატორიული მკურნალობისთვის და მათ სიცოცხლეს არანაირი საფრთხე არ ემუქრება. რაც შეეხება სტიქიას, რომელიც გურჯაანში დღეს დილიდან დაიწყო, დაზარალებულია 8 სოფელი. აღნიშნულ სოფლებში ქარიშხალს ერთოდა ძლიერი სეტყვაც, რომელიც 40 წუთს მიმდინარეობდა და გლეხების თქმით იმდენად ინტენსიური იყო სტიქია, რომ სასოფლო სამეურნეო სავარგულები და საკარმი დამონაკვეთები 100%-ით გაანადგურა. ადგილობრივები ამბობენ, რომ არა მარტო მოწეული მოსავალი გაუნადგურდათ, ფაქტიურად რამდენიმე წლის განმავლობაში გამოუსადეგარი ხდება ვაზის და ხეხილის კულტურაც. ფრიანად განადგურებულია საკარმი და მონაკვეთები და ბაღჩეული კულტურა. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ დაზარალებული მოსახლეობის სინქრონები. დაძი ხმამეს მოდა, რაღაც მოდიოდა. მე ხევის ხმა მეგონა, მაგრამ რამდენიმე წუთში უკვე ეს ხუთის ნახევარზე დაიწყო სეტყვა ისეთი. ალბათ სადღაც 40 წუთი მაინც გატანა. გრიგალი ჰქონდა ამას, ასტოლოვანი ვერხვები და ხეები წააქცია. და ამ პატარა გარგარს რას უზავდა? ეს არის გარგრის ხე. ეს საერთოდ აღარ ვარ. შეიძლება გვერდზე ხე იდგეს, წაქცეული არ იყოს, მაგრამ იმას მე გადაანდებულია ქერქიცა და სულ ყველაფერი. ის საერთოდ აღარ ვარდა. სამომავლოთაც აღარ ვარდა. და აღარ ივარგე. მე პირადად რა ატმის ხეებიც მიდგა, გარგრის ხეებიც მიდგა და საზამთროც მიდგა. ხახვიც მიდგა და ბოსტნეული ყველაფერი. არაფერი არ არის გადარჩენილი. სულ ყველაფერი მიწასთან არის გასწორებული. იყო ძალიან ძლიერი 42 წელიწადში და მეღეთები ას ბავშვობაში მინახნია. არც აი არ მინახნია რეალობაში და თუ რამე ქონდა ყველაფერი განადგურა. ათვის ბაღები გინდა, საავთრო გინდა, ხახვი გინდა და ბანკები და ჩვენ გამოიტანეთ ფული. ვალები, სესხები და რა ვერ უნდა მოუშვათ ჩვენ აზერავად. რა ვიცი, აი ამას ველოდებოდით, ათას ველოდებოდით, ბაღს ველოდებოდით. ხოდა ძალიან რთულ მდგომარეობაშია და ერთამეს ავთქო თავრობაი. იქნება პატარა მოწყალობა გააკეთოი. პატარა მოწყალობა. რო ან გადაგვიწიოთ და მემრისთვის ვალები, აგენან შვილები დავიხოცებით ამ ზავთან. იქიამ მნიშვნელოვანი ზარალი მიაყენა მუნიციპალიტეტის ინფრასტრუქტურასაც დასეტყვილ სოფლებში. ამ დროისთვის ჯერ კიდევ არ არის აღდგენილი ელექტროენერგიის მიწოდება, მთლიანად დაწყვეტილია. მაღალი ძაბვის გადამცემი ელექტროსადენები და წაქცეულია ბოძები. ათეულობით საცხოვრებელ სახლს მთლიანად გადახდილი აქვს სახურავი, დანგრეულია სათავსო ნაგებობები და ასევე მთლიანად ამორტიზირებულია რამდენიმე საცხოვრებელი სახლიც. ადგილობრივების თქმით სტიქია იმდენად ძლიერი იყო, რომ ქარიშხალმა ძირფესვიანად მოგლიჯა ასწლოვანი ხეები. ამ დროისთვის ზარალის ოდენობა ცნობილი არ არის. გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგეობაში შექმნილია კომისია, რომელიც სტიქიისგან მიყენებულ ზარალს დღეს დილიდან დაითვლის და ამის შემდეგ გადაწყდება, რა სახის დახმარებას მიიღებს დაზარალებული მოსახლეობა. წინასწარი მონაცემებით დილას მიყენებული სტიქიის ზარალი სავარაუდოდ რამდენიმე მილიონ ლარს აღემატება. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში თეა ალავერდაშვილი საუბრობდა გურჯაანიდან. თავდაცვის სამინისტრომ თელავში 1300 რეზერვისტი გადაიყვანა. სტიქიის ზონაში მუშაობს საინჟინრო ბატალიონი, ადგილზე ასევე გადაყვანილია 30-ზე მეტი ერთეული ტექნიკა. სამხედროები აქტიურად ეხმარებიან სტიქიით დაზარალებულ მოსახლეობას. დღეს დილიდან სტიქიის ზონაში იმყოფება პრეზიდენტიც. სტიქიასთან დაკავშირებით მთავრობის საგანგებო სხდომა დაინიშნა თელავში. რა ვითარებაა სტიქიით დაზარალებულ კახეთში და რამდენი დრო დასჭირდება ზარალის დათვლას? დეტალებზე ჩვენი კორესპონდენტი ნახა კუპატაძე ისაუბრებს. მას ახლა თელავიდან ვრთავთ. ახლა მოგესალმებით, გისმენთ. სოფო, მოგესალმებით. ჩვენი გადამღები ჯგუფი თავდაპირველად ვერ ახერხებდა ინფორმაციის მიწოდებას სტიქიის შემდეგ თუ რა ხდებოდა თელავში. ახლა კი რაც შეეხება მთავრობის ხდომას, რომელიც საქართველოს პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ხელმძღვანელობით რამდენიმე წუთის წინ დასრულდა, საქართველოს პრეზიდენტმა მინისტრთა კაბინეტის წევრებს დაავალა კონკრეტული მაგალითები. ხდომა დაახლოებით ნახევარი საათის განმავლობაში მიმდინარეობდა, სადაც ჟურნალისტებს არ მიეცათ ამ ხდომაზე დასწრების შესაძლებლობა. პრეზიდენტი და მინისტრთა კაბინეტის
სხვა წევრები ახლა თელავის რაიონში დაზარალებულ მოსახლეობას ხვდებიან. თავდაპირველად სანამ სააკაშვილი თელავში ჩამოვიდოდა, მერაბიშვილი პრემიერ-მინისტრი კახეთის გუბერნატორის ადმინისტრაციაში მისდა კაბინეტის წევრებთან აწუთიანი შეხვედრა გამართა და დაავალო, რომ თითოეულ სოფელში თითოეული მინისტრის ჩასულიყო და თითოეული პრობლემა თავად შეესწავლა. რაც შეეხება სტიქიის წუხანდელ ღამეს, სტიქია 4 საათზე დაიწყო ძლიერ წვიმას და ქარიშხალს, თან ახლდა სეტყვა, რამაც თელავში საცხოვრებელი სახლის 10-მდე კორპუსი სახურავის გარეშე დატოვა. გარდა ამისა აცლოვანი ხეები ძირფესვიანად მოგლიჯა და დაზიანდა რამდენიმე მანქანა. თელავის რაიონულ საავადმყოფოში დილის საათებში 15 ადამიანი მოათავზეს. 15 ადამიანიდან ყველაზე მძიმე მდგომარეობაში იმყოფებოდა 30 წლის ახალგაზრდა, რომელსაც ფეხის მყესის სერიოზული დაზიანება ჰქონდა და მას ქირურგიული ოპერაცია ამ წუთებში უტარდება. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ თელავის რაიონული საავადმყოფოს ექიმის და თავად დაზარალებულის დედის კომენტარები. მეორე სართულზე ეძინა, რომ აწყდა ეს ტექნიკური დაბლიდან დაუდახეთ, ფანჯერა დაკიდე, ფანჯერა. ეტყობა იმის გულისთვის სამოხდა, ფანჯერა უნდა ეკეთა, მაგრამ ვეღარ დაკეთა. ის ფანჯერა ზედ გადმოჰყვა და ის უშა დაეცა ენერ მარჯვენა ფეხის ისა კაგლეჯი უკეთესი და ოპერაციას უკეთებენ. ის შედეგად დაზარალებულმა მოგმართა თელავის რაიონის სამწყობოს 15-მა ავადმყოფმა. ძირითადად იყო ნაკვეთი ჭრილობები შუბლის არეში, მხარზე, წინა მხარზე, ქვედა კიდურებზე. ყველა ჩაუტარდა პირველად დახმარება, ნაკერები დაედო ქირურგის მიერ და ყველანი ამბულატორიულად გაიგზავნენ დინაზე. ერთი იყო, რომელსაც ჰქონდა მყესები დაზიანებული ჭრილის არეში და აყვანილია საოპერაციო, თუ გაუკერონ ეს მყესები. მე მივეთი სპეციალური დავალება, სანამ სამთავრობის ბომას ჩავატარებ, მინისტრებს დავალე, გავიდნენ და თვითონ საკუთარი თვალი ნახოთ, შეაფასონ. ვიცხენ ჩაკ. გურჯია კატასტროფა, რომელიც მოხდა გუშინდელი კახეთში, რომის ეპიცენტრი არის თელავის და გურჯაანის რაიონი. ამიტომ ჩვენ ახლა თვითონ თითოეული ჩვენგანი გადის უშუალოდ ადგილებზე, რათა ადგილებზე გავეცნოთ, დავგეგმოთ და რამოდენიმე საათში ჩვენ შევიკრიბებით სამთავრობა და შემდეგ დავგეგმოთ კონკრეტულ ღონისძიებებს. დიდი მადლობა. დილიდან შექმნილია სპეციალური კომისია და შესაძლო ზარალის შესახებ, თუ რამდენი ზარალი მიადგა თელავის რაიონსა და გურჯაანს, ამის შესახებ ინფორმაცია რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. მაგრამ როგორც დღეს კახეთის გუბერნატორის ადმინისტრაციაში განაცხადეს, სავარაუდო ზარალის შესახებ ინფორმაცია შესაძლოა მოგვიანებით გახდეს ცნობილი. რაც ეხება ამინც, ამ წუთებში თელავში აღარ წვიმს, თუმცა სინოპტიკოსები დამაიმედებელ პროგნოზს არიძლევიან. მადლობა, ეს იყო კახა კუპატაძე თელავიდან. ქარიშხალმა კახეთში ათობით სახსახურავი გადახადა, ღამით სახლებშიც ისე წვიმდა, როგორც დარეთ. წყალი სახლებში შევარდა, დაიხოცა შინაური ფრინველი და ცხოველი. განადგურებულია ვენახები და მოსავლის დიდი ნაწილი. თელავში ფესვებიანად ამოითხარა, ნაძვები და მანქანები მოიღოლა. მოსახლეობა ბუნებრივი აირისა და ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. ძლიერ წვიმას თელავში გამთენიისას დაახლოებით 4 საათზე ქარიშხალი მოჰყვა და ათეულობით სახლსახურავი გადახადა. ძლიერი სიტყვის შედეგად კი თითქმის ყველა სახლში ჩამსხვრეულია მინები. განადგურებულია ვენახები და ხეხილის ბაღები, დატბორილია ქუჩები. რაღაცა ესე შრიალებდა ეხ ყველა ხე, აი ესეთი რაღაცა ხაოსი იყო ბუნებაში და არ თავდებოდა ეს ელვა, ჭექა, ქუხილი, არ თავდებოდა ესეთი არაფერი მინახია. თელავის მსგავსად სტიქიამ სიღნაღის რაიონიც დააზარალა. დაბა წნორში აღმშენებლის ქუჩაზე მდგარ კორპუს სახურავი მთლიანად მოსწრა და იქვე მდგარ ავტომობილს დაეცა, რომელშიც ორი ადამიანი იმყოფებოდა. ინციდენტის შედეგად არავინ დაშავებულა. მანქანის გაჩერება იყო და პირდაპირ დაეცა. რა დაგვეცა ვერც დავინახეთ, იმიტომ რომ არაფერი არ აჩანდა ფაქტიურად. ვაი, ვერანაირად მე წარმოვიდგენდი, თუ ამ თელა კორპუსი ამ ქრიშაი მოხდა ზედგეცება. რთული ვითარება გურჯაანის რაიონშიც. დაზიანებულია წყლის სათავე ნაგებობები და დაწყვეტილია ელექტროენერგიის ხაზები. სტიქიის შედეგად განადგურებულია მოსავალი და დახოცილია შინაური ფრინველი. ნამდვილად ვაზი აღარ გამოდგება სამომავლო. ორი სამი წელიწადი მაინც გაიყვება ამის ნალი. აი ის სარვიცი, აი აგრონომიკაცია და არ ვიცი რო უგავს ლევაზე. აღარ არის არაფერი. კახეთში რამდენიმე სოფელს არ მიეწოდება ელექტროენერგია. სამაშველო სამსახურები ამ დრომდე საგანგებო რეჟიმში მუშაობენ.
ძლიერმა წვიმამ და სეტყვამ სერიოზული პრობლემები შექმნა სამცხე-ჯავახეთის რეგიონში. სტიქიამ ასპინძის რამდენიმე სოფელი დააზარალა. განადგურებულია მოსავალი, დაზიანებულია საცხოვრებელი სახლები. ადგილობრივი მოსახლეობის თქმით, სეტყვა დაახლოებით 20 წუთის განმავლობაში გრძელდებოდა. ასპინძის მუნიციპალიტეტის გამგებლის განცხადებით უკვე შექმნილია შესაბამისი კომისია, რომელიც სტიქიის განმიყენებულ ზარალს დაითვლის. სახურავი დაამტვრია, ხელი გაანადგურა, კარტოფილი გაანადგურა, არაფერი აღარ დაგვიტოვა რა. რამდილი თვითონ მოსულები და შეკვედი ნათხრეში მაქსიმუმი ყველაფერს მოაგვარებთოდა. ისეთ სეტყვა მოკლედრო ვერ გამოხვიდოდი კარი. დააზიანა ისე სიპრები, დაგვიმტრივა სპეკულოები, თუ რა მოსავალი იყოს ყველაფერი გააკუჭა. არაფერი ჩვენ აღარ დაგვრჩა რა. შექმნილია ზარალის დამცველი კომისია. რეზერვსიტი რამში მინდა შედაუდებელი სამუშაოები და სახელმწიფო სპეციალისტების მიერ ყველაფერი იქნა გაკეთებული იმისათვის რომ ადამიანებს მოახლოვოთ. სატყვამდე მოვარნელმა წყალმა ახალციხესა და ვალეში კარტოფილისა და სიმინდის ნათესები დაანადგურა. დახოცილია შინაური ფრინველი მოსახლეობას მნიშვნელოვანი ზარალი მიადგა, რადგან წყალი სახლებში ჩევარდა. ახალციხეში დაზიანდა რამდენიმე სახლი. საგანგებო სიტუაციების სამსახურის თანამშრომლები რეგიონში ამდრომდე მუშაობენ. დავის რა იქნება გინგვიშველი საზიანო. დამტოვა, უკრისო დამტოვა და უსახლო 13 სრულიანი ოჯახი ვარ. აბარ აქვს. ვიქნება ჩემი პატრონი. აა თავრობის იმედი გვაქვს და იქნებდები ხარო რა. გინგვიშველი. ხმა შემომესმა, გამოვედი გარეთკენ სეტყვა იყო უკვე წამოს. 1-5 წუთის მერე წყლის წვეთა მომესმა მაღლიდან. მივხვდი რომ ოთახში წყალი ჩამოდიოდა. ამედი ნახე გულშემომეყარა. რაღა უნდა მეკრა, ამდენი წლის ნანულიავები და ამდენი წლის ნაწოლები უკვე წყალს მიქონდა სულ ყველაფერი. გარეთ გამოვედი და გარეთ აღარაფერი აღარ იყო. აღმოსავლეთ საქართველოში მშრალ ხევებსა და პატარა მდინარეებში წყალმოვარდნების საფრთხე დღესაც არსებობს, თუმცა სინოპტიკოსების ვარაუდით წყალმოვარდნები ისეთივე სიძლიერის არ იქნება, როგორც წუხალ ღამით იყო. და ბოლო ინფორმაციით ახალციხიდან პირდაპირ ეთერში ვთავს ჩვენს კორესპონდენტს მანჩარ გოგოლაურს. მანჩარ, ვითარებაა სტიქიის ზონაში ამ დროისთვის? წუხელ დაახლოებით სეტყვა, ძლიერი სეტყვა დაახლოებით 11-ის ნახევარზე დაიწყო ახალციხეში. განსაკუთრებით დიდი ზიანი მიაყენა მან სოფლის მეურნეობის ნათესებს, ასევე ხეხილის ბაღებს. ადგილზე მობილიზებულია ყველა სამსახური, მუნიციპალიტეტთან არსებული კომისიები შეიქმნა, ადგილზე კომისიები, რომლებიც ზარალის ოდენობას ითვლიან. ჩვენი ინფორმაცია, წინასწარი ინფორმაცია ჯერჯერობით ადგილზე კომენტარს არავინ აკეთებს, თუმცა ჩვენი ინფორმაციით დაიწყო უკვე ზარალის დათვლა და მოსახლეობა იმედი აქვს, რომ ადგილობრივი მუნიციპალიტეტი მათ დაეხმარება როგორც ფინანსურად, ასევე ტექნიკური მატერიალით. ზარალი თქვენ თქვენ ხალეთ ხედავთ, რომ დაახლოებით მარტო შუშა მქონდა ზედა სადგურზე, 1-6000 დოლარის მარტო შუშა იყო და დაანჩენი მოსავალი თქვენ თქვენი ხელით დაგადაიღეთ და ხედავთ რა მდგომარეობაშია მოსავალი. თუ მარტოს დახმარება? დახმარება არავის მიმართია, მაგრამ ვაპირებ რომ გადავიდე გამგებლობაში და ხოლმე დახმარება მომიწიონ, რამდენიც შეუძლიათ. თიანად მე ვიცი რომ არავინ არ დამეხმარება, მაგრამ მაინც ნაწილობრივად მივიღო ცოტა დახმარება მთავრობისგან. შემოსულია 33 განცხადება, 12 სოფლი, 12 განცხადება სოფლებიდან არის შემოსული, 21 არის ქალაქიდან. განცხადებაში ძირითადად ეთხოვენ საცხოვრებელი სახლის სახურავების დაზიანებას. დღესდღეობით ახალციხეში და თვითონ ქალაქ ვალეში ამინდი ნორმალურია. მოსახლეობა მოკლედ როგორც იცით დაიწყო განცხადებების შეტანა ადგილობრივ მუნიციპალიტეტში და როგორც წელად აღნიშნე იმედი აქვს ადგილობრივ მოსახლეობას რომ მუნიციპალიტეტი გამოყოს სპეციალურ თანხებს რომ მოხდეს ზარალის ანაზღაურება. სოფო, დიდი მადლობა, ეს იყო ახალციხე და ჩვენი კორესპონდენტი მანუჩარ გოგოლაური და გამოშვებას დღეს სხვა მოვლენებით განვარცხოთ. უშბაზე უკრაინელი ალპინისტების ძებნა რთულდება სამაშველო სამუშაოებს ხელს უშლის მაღალი ტემპერატურა, რის გამოც მწვერვალზე თოვლმა დნობა დაიწყო. გუშინდელი წვიმის შემდეგ კი სამუშაოებს ნისლიც ართულებს. ადგილობრივები იმედოვნებენ, რომ ერთ-ერთი მათგანი შესაძლოა ისევ ბარდირით იყოს ფერდობზე დაკიდებული. სპეციალისტების გარდა სამაშველო სამუშაოებში ადგილობრივებიც მონაწილეობენ. უშბაზე დაჭარბულ უკრაინელ ალპინისტებს ქართველი მაშველები გუშინდილიდან ეძებენ. უბედური შემთხვევა მწვერვალიდან დაშვების დროს მოხდა მთასველის შენია ტარანიკის ინფორმაციით. დაშვებისა 3600 მეტრის სიმაღლეზე მის ძმას საშა ტარანიკს და ძიმა ვოლოშინს დამცავი ბადირი დაუწყდათ და ხევში გადაიჭხნენ. უკრაინელი ალპინისტები უშბის დასალაშქრად საქართველოში 13 ივლისს ჩამოვიდნენ.
თისულ ალგაზდა პირველად ადის საერთო დავაზე და ისინი გამოსtildeები იყვნენ მარა რა ვიცი ახლა ამ გზაზე გაბრიელის გზაზე ასვლა გვითხეს თუ ასდენ გზას თუ არა გამოვარდნის საშიშროება მარტო ერთ ადგილასა იმ კედელთან სადაც ერთი კედელი აქვს რა ვიცი იქიდან გვითხეს რომ დაშვების დროს მოხდა ეს ყველაფერი ართულებს ეს ყინული რო დნება სიცხეებია და დნება ენო როგორ მიმდინარეობს სამაშველო სამუშაოები ალპინისტების გადასარჩენად და არის თუ არა რაიმე სიახლე ამას ჩვენ კორესპონდენტისგან შევიტყოთ მესტიდან პირდაპირ ეთერში გვართობა ლაშა ზარდინავა ეს ორი დღეა მუშაობს ამ ზონაში ლაშა კიდევ ერთხელ მოგესალმებით თუ არის რაიმე სიახლე სოფო კიდევ ერთხელ მოგესალმებით სამაშველო სამსახურების მუშაობა დღეს დილიდან განახლდა როგორც თქვენ აღნიშნეთ მიუხედავად ამისა რაიმე კონკრეტული ინფორმაცია ორი დაკარგული შესახებ და მათი მდგომარეობის და ადგილმდებარეობის შესახებ ამ დრომდე არ არსებობს მიუხედავად იმისა რომ სამაშველო ღონისძიებებში უკვე ჩაერთნენ მესაზღვრეებიც მაშველებთან და ადგილობრივებთან ერთად მათი ზუსტი ადგილმდებარეობა როგორც აღნიშნე ამ დრომდე დაუდგენელია უშბას ერთ-ერთ ფერდობზე იმყოფება ჩვენი გადამღები ჯგუფიც ჩვენ რამოდენიმე წუთის წინ ვესაუბრეთ მათ სატელეფონო საუბარში მათ აღნიშნეს რომ მიუხედავად იმისა რომ არის რაღაც შანსი რომ ბაგირზე დაკიდული ადამიანის გადარჩენა მაშველებმა შეძლონ ართულებს მდგომარეობას როგორც თქვენ აღნიშნეთ ასევე მყინვარის დნობა და აქედან გამომდინარე მაშველები იმ ღონისძიებების გატარებას ისე ეფექტურად ვერ ახერხებენ როგორც მოსალოდნელი იყო ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც მათ დაიწყეს მუშაობა. ამ ეტაპზე სხვა არანაირი ინფორმაცია არ არსებობს, როგორც ადგილობრივები ამბობენ. საშა ტარაკინი არისო დაუშვათ პირველად საქართველოში, აქედან გამომდინარე, მას არ შეიძლებოდა რაიმე პროფესიული შეცდომა დაეშვა და ამის გამო მომხდარიყო უბედური შემთხვევა, როგორც ადგილობრივები და ჩვენ მასპინძელ ოჯახში ვიმყოფებოდი დღეს, ისინი აღნიშნავენ 2010 წელს უკვე იყო საშა ტარაკინი თავის მეგობრებთან ერთად უშბის დასალაშკრად და მაშინ ყველაფერი მშვიდობიანად დასრულდა ამჯერად კი მათ დაახლოებით 5 საათის შემდეგ რაც ისინი აბდალიანების ოჯახიდან უშბის დასალაშკრად წავიდნენ მიიღეს ინფორმაცია იმის შესახებ რომ დაზარალდა ორი მათგანი ჯგუფის ორი მათგანი აქედან გამომდინარე ჩვენ ჯერ კიდევ ვრჩებით ერთ-ერთ ბოლო სოფელში სოფელ რომელიც ახლოს არის უშბასთან და შევეცდებით ბოლო ინფორმაციებით უკვე მომავალ გამოშვებებში შემოგიერთდეთ ჩვენი სახლიდან ისინი გაემგზავრნენ 2012 წლის 15 ივლის კვირა დღეს დილით ჩემმა მეუღლემ მიაცილა იქამდე სადამდისაც მანქანა მიდიოდა იმის შემდეგ ამათგან არანაირი კავშირი და ურთიერთობა არ ქონიათ ჩვენთან ბარგი დატოვეს ჩვენთან რაც მეორე გზაზე უნდა წაეღოთ აქედან ჩამოსვლის შემდეგ აპირებდნენ უშბის მეორე მხარეს შიხრიდან დალაშქვრას ამ კედელზე ადიოდნენ პირველად ეს გაბრიელის კედელი როგორც ჩანს ყველაზე რთული და ძნელი მისადგომია ეს ყო პირდაპირ ჩართვა მესტიდან და ამ რეგიონში ჩვენ მომდენო გამოშვებებში დაუბრუნდებით მანამდე კი კოალიცია ქართულ ოცნებაში დღეს მაჟორიტარობის კიდევ 16 კანდიდატი წარადგინეს 6 კანდიდატი რეგიონებში 10 კი თბილისში თათმინდის რაიონში მანდატის მოსაპოვებლად მსახიობი ზაზა პაპუაშვილი იბრძოლებს ვაჭეში იურისტი შალვა შავგულიძე საბურთალოზე დავით უსუფაშვილი წანიში ოლიმპიური ჩემპიონი შოთა ხაბარელი ისანში რეჟისორი ნუკრი ხანთარია სამგორში ზურა ბაბაშიძე ჩუღურეთში თავისუფალი დემოკრატების წევრი ვიქტორ დოლიძე თითუბეში კონსტიტუციონალისტი ვახტანგ ხმალაძე ნაძალადევში თეატროლოგიანი დლდანშიტი სახალხო კრების წევრი მსახიობი სოსო ჯაჭვლიანი რაც ეხება რეგიონებს ამროლაურში წარდგენილია დავით დარახველიძე წარენჯიხაში გიორგი ნაჭყებია მარტულში მურთას ხურცილავა ხონში ნიტა სანოძე ჭიათურაში მალხას წერეთელი ხოლო სარდარაჯოში მანდატის მოსაპოვებლად თინა ხიდაშელი იბრძოლებს ქართული ოცნების რამდენიმე პოლიტიკური ლიდერი მაჟორიტარ კანდიდატად არ დასახელდა და ისინი საქმიანობას კოალიციის შტაბში გააგრძელებენ. ბიძინა ივანიშვილის განცხადებით შტაბს საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ბევრი საერთო პრობლემა აქვს გადასაწყვეტი. მაჟორიტარების სიაში არ იქნებიან დავით სარდანელიძე, დავით და ლევან ბერძენიშვილები. კახა შარტავა, სოზარ სუბარირევას შავიშვილი, დია ცარგარეიშვილი, დავით ზურაბიშვილი, გოგი თოფაძე და მაია ფანჯიტიძე. ეს ხალხი შეიძლება განსაკუთრებულად დასაფასებელიც კი იყვნენ რამდენადაც პოლიტიკოსს ძალიან ხშირად აქვს ამბიცია მაჟორიტარობის მათ ეს გვერდზე გადადეს ყველამ და საერთო საქმეს
მომსახურებიან. შეთავსება ისიც იყო მაჟორიტარობის კანდიდატის და შტაბში სერიოზული ფუნქციებიც აიღო შეუძლებელია ნამდვილად, ამიტომ არჩევანი გაკეთდა შტაბში საქმიანობაზე. ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, ძალიან რთული, მაგრამ მე დათავა ამისთვის. ბიძინა ივანიშვილი კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის ნიტარ ურუას მიერ გაკეთებულ განცხადებას ღიმილით პასუხობს. მის მიერ გაკეთებულ განცხადებას ღიმილით უპასუხებ განუცხადა ივანიშვილმა ჟურნალისტებს საქველმოქმედო პროექტებთან დაკავშირებით მინისტრის პოზიციაზე კომენტირებისას. რაც შეეხება აღნიშნული პროექტების გარძელების საკითხს, როგორც ივანიშვილმა აღნიშნა, ის ქვეყნის მხარდასაჭერად ყველაფერს რააკეთებს. რამდენიმე დღის წინ კულტურის მინისტრმა განაცხადა, რომ ყველა შენობა, რაც ბიძინა ივანიშვილმა გაარემონტა, თავიდან სარემონტოა და მათ საქართველოს მთავრობა გააკეთებს. ვიმილით გიპასუხეთ მის განცხადებაზე, ეს არ შეფასება და რა თქმა უნდა, მერაც შემეძლება ჩემ ქვეყანას გარდა უჭირო, საიდანაც შემეძლება. პოლიტიკური კუთხით თუ ქვემოქმედების კუთხით, ის რაც სამართალთან წინამდებობაში არ მოვა, რა თქმა უნდა, ჩემი პოზიცია ესეთია. საქართველოს სახალხო დამცველი სასჯელ აღსრულების მინისტრის დანჯარდებულ მელორ ვაჩნაძის სამკურნალო დაწესებულებაში გადაყვანას ითხოვს. ომბუდსმენის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ გუშინ მათ სასჯელ აღსრულების მე-17 დაწესებულებაში განთავსებული მსჯავრდებული მელორ ვაჩნაძე მოინახულეს. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა საყურადღებოა და არასათანადო მკურნალობის შემთხვევაში შეიძლება დამძიმდეს კიდეც. არასამთავრობო ორგანიზაციების სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო და საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ერთობლივ ვებპორტალს ქმნიან, სადაც წინასაარჩევნო პერიოდში გამოვლენილი ყველა დარღვევა და ინციდენტი იქნება ასახული. ვებპორტალზე განთავსდება როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში მომხდარი ფაქტები. ახალი ვებპორტალის პრეზენტაცია დღეს დაიმართა. ამ პორტალის მიზანი არის ის, რომ ნებისმიერ დაინტერესებულ მხარეს, ეს იქნება ჟურნალისტები, მოქალაქეები, უცხოელი სადამკვირვებლო ორგანიზაციები თუ რიგითი მოქალაქეები, ძალიან სწრაფად, ოპერატიულად და ძალიან მარტივად მივაწოდოთ ინფორმაცია წინასაარჩევნო პერიოდში, არჩევნების დღეს და მის შემდგომ პერიოდში სადამკვირვებლო ორგანიზაციების მიერ გამოვლენილი დარღვევების თაობაზე, ასევე ამ დარღვევების გავრცელების არეალისა და მასშტაბის თაობაზე. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია პარლამენტის დადგენილების მიხედვით წინასაარჩევნოდ ელექტრონული და ბეჭდური მედიის მონიტორინგს განახორციელებს. ამ ეტაპზე უცნობია, რომელი კომპანია ჩაატარებს მარეგულირებელი კომისიის დაკვეთით მონიტორინგს, ან რა ტიპის მედია საშუალებები იგულისხმებიან ელექტრონულ მედიაში, მხოლოდ ტელევიზიები თუ რადიო და ინტერნეტ მედიაც. ასევე დაუგებარია, რა კავშირი აქვს მარეგულირებელ კომისიას პრესასთან და რატომ დაევალა მას გაზეთების მონიტორინგი. ამასთან საგულისხმო, რომ მონიტორინგის დროს აღმოჩენილი დარღვევების მერე მარეგულირებელი შესაბამის რეაგირებას მოხდეს, რაც ფინანსურ ჯარიმებს გულისხმობს. მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარე ირაკლი ჩირქოვანი მედია პორტალ მედიაჯის ინფორმაციით პარლამენტის გადაწყვეტილებით უკმაყოფილოა. ჩირქოვანი ამბობს, რომ კომისიას მონიტორინგის გაკეთების რესურსი არ აქვს და სხვა კომპანიის დათირავება მოუწევს. ლანჩხუთში დღეს თავისუფალი მედიის მხარდამჭერი აქცია დაიმართა. აქცია მოსახლეობის მიერ იყო ორგანიზებული ლოზუნგით „თავისუფლება სატელიტურ ანტენებს, ჩვენ გვჭირდება ობიექტური ინფორმაცია“. აქციის მონაწილეებმა ტელეკომპანია მაესტროს ანტენების დაყადაღება გააპროტესტეს. მათი განცხადებით სამარცხვინოა ზეწოლა თავისუფალ მედია საშუალებებზე. აქციას ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები შეუერთდნენ. პროტესტის ნიშნად სიმბოლურად ტელევიზორი ნარგვის ზონაში ჩააგდეს. იმას ასაც დღეს ჩვენ ხედავთ ხელისუფლების მხრიდან თუ როგორ ხორციელდება და რა დოზით ხორციელდება და დამასშტაბით ეს ზეწოლა მედია საშუალებებზე არ გვაძლევს მშვიდად ყოფნის საშუალებას და მე ეს ყველა წარმოუდგენლად მეჩვენება დამოუკიდებლობის 20 წლის თავზე, რომ აი ადამიანის ამ ძირითად ერთ-ერთ ძირითად უფლებაზე იყოს კიდე საუბარი. ბრუსელში მედია კავშირ ობიექტივის წარმომადგენლები ჟურნალისტთა საერთაშორისო ფედერაციისა და სხვა საერთაშორისო ადამიანის უფლებათა დამცველი ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდნენ და საქართველოში მედიის უფლებების შელახვასთან დაკავშირებით დაწვრილებითი ინფორმაცია მიაწოდეს. ობიექტივის მიერ მიწოდებულ რაპორტში კონკრეტული ფაქტები იყო ასახული. გლობალ ტივისა და მაესტროს ანტენების დაყადაღება, ინფოცხრის ჟურნალისტების თემა და საქმიანობაში ხელი შეშლა. ჟურნალისტაბა წიწიკაშვილის თემა და ობიექტივის წამყვანის მერაბ ჭიქაშვილის უკანონო დაპატიმრება და დასამართლება.
ჩვენ გვითხრეს ჟურნალისტთა საერთაშორისო ფედერაციის წარმომადგენლებმა, რომ ისინი არიან შოკში, გამომდინარე იქიდან, რასაც უყურებენ ეკრანზე, იმიტომ რომ ჩვენ ვაჩვენეთ ეს ფაქტები, ჟურნალისტთა ცემის ფაქტები ინტერნეტის საშუალებით და ასევე მივაწოდეთ ფოტო და ვიდეო და აუდიო მასალა. და ყველაფერი ეს მიგვანიშნებს იმაზე, რომ საჭიროა მუშაობის გააქტიურება საერთაშორისო ჟურნალისტურ სტრუქტურებში, ისე რომ მათ ჰქონდეთ ადეკვატური ინფორმაცია. ეთერში ახალი სამზე. სიღნაღში ქართული ოცნების წევრები მათ მიმართ ჩანტაჟზე საუბრობენ. აკაკი ტალიაშვილი ამბობს, რომ უბნის რწმუნებული გიორგი ბერდიაშვილი მასთან მივიდა და მოსთხოვა დაეტოვებინა ქართული ოცნება. წინააღმდეგ შემთხვევაში დაემუქრა, რომ მას სოფლის წისქვილიდან ხორბლისა და ფქვილის ქურდობაში დაადანაშაულებდა. კიდევ ერთი ოპოზიციონერი, შალვა მოსიაშვილის თქმით, სიღნაღის მაჟორიტარმა დეპუტატმა მასთან რამდენჯერმე მიერძავნა საერთო ნაცნობები და მოსთხოვა მის ცოლს, რომელიც კარდაკარის პროექტშია თავი დაენებებინა საქმიანობისთვის. წინააღმდეგ შემთხვევაში ოჯახს კომბლის დახოცვით დაემუქნენ. გიორგი ბერდიაშვილი მეცხრე არხის გადამდგმ შრომს პოლიციაში არ დახვდა. თანამშრომლები კი ამბობენ, რომ მას გადამწვარი აქვს კორპორაციული ნომერი და მასთან დაკავშირება შეუძლებელია. გუშინ საღამოდ ჩემთან მოვიდა უბნის რწმუნებული გიორგი ბერდიაშვილი და მითხრა, გამოდი იმ პარტიიდან და ანდები საერთოდ მაგათ თავი, თორე შენზე რაღაცები არის, მაბრალებენ, ასე შანტაჟზე მოდიან ჩემთან. ორი კვირის წინ ჩემო მეუღლე მუშაობა დაიწყო ქართულ ოცნებაში, კარდაკარის პროგრამაში და იმის შემდეგ ჩემზე ხორციელდება ზეწოლა. მე მუქრებიან, დაგიჭერთო, იარას ჩაგიდებთო, ნარკოტის ჩაგიდებთო. ფერმა მოქვს და ავით დროხებს არც დროხა აღარ გეყოლებაო. შვილებს მომავალი არ ექნებათ შენსასო. ლეიბორისტები გლეხებისთვის იჯარით გადაცემული მიწების საკუთრებაში გადაცემას ითხოვენ. ახლა ზარდანია ხელისუფლებას მოუწოდებს ზაფხულის განმავლობაში მოსახლეობას უსასყიდლოდ დაურეგისტრირონ მათ სარგებლობაში არსებული მიწის ნაკვეთები. ზარდანიას მტკიცებით ხელისუფლების წარმომადგენლებმა მიწები მიითვისეს და ახლა უკვე დაძვირებული ნაკვეთების ყიდვა გლეხებისთვის შეუძლებელია. ახლა ზარდანია მოსახლეობას მოუწოდებს წინააღმდეგ შემთხვევაში არჩევნებში მონაწილეობა არ მიიღონ. ამ ხელისუფლებაში დღესაც რომ ჩახვიდეთ წინადადებას ვაძლევთ ხელისუფლებას ზაფხულის განმავლობაშივე უსასყიდლოდ დაურეგისტრირონ მოსახლეობას რეფორმის შედეგად გადაცემული გაუფორმებელი მიწის ნაკვეთები წინააღმდეგ შემთხვევაში გლეხებს მოუწოდებთ მონაწილეობა არ მიიღონ არჩევნებში. გურამიშვილის 14 ნომერში მცხოვრებლები მათ ეზოში ხების ჩეხვას აპროტესტებენ. მათი თქმით, ვინმე დიაჭილაია კორპუსის წინ მდებარე ეზოს დანგრევას და ამ ადრილას სავაჭრო ცენტრის აშენებას გეგმავს. დღეს დილით ადრილის ასაზომად მისულ მშენებლებს მოსახლეობა მუშაობის უფლება არ მისცარის შემდეგაც გამოძახებული იქნა საპატრულო პოლიცია მოსახლეობა მერიას თხოვ შეაჩეროს სავაჭრო ცენტრის მშენებლობა. ეს ყალიც შემიგაკეთებულია, ეს ხეების ჩვენი დარგულია, მოსახლეობამ გავაკეთეთ. ერთი კაცი არის დაგხმარებია, არავისთვის არც მიგვიმართავს, ჩვენი ძალით გავაკეთეთ. ახლა მოდის ვიღაც დამკვეთი, რაღაცის აშენება უნდა, გვიჭრიან ამ ხეებს, ამ წყაროს გვინგრევენ. ახალი მემარჯვენეები წინასაარჩევნო კამპანიას იწყებენ. აჭარაში პარტიის ლიდერმა ხულოს რაიონში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი დავით თავარდგელაძე წარადგინა. აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნებში კი სის პირველ ნომრად პატამ დელაძე დაასახელეს. უმაღლესი საბჭოში მოსახვედრად ასევე იბრძოლებენ ბათუმში ჯუმბერ მიჩელაძე, ქობულეთში ხათუნა კახაძე, შუახევში იოსებ დავითიძე, ქედაში დელა გორგელაძე, ხოლო ხელვაჩაურში თემურ ჩიძინიძე. ტარდება არამხოლოდ საქართველოს პარლამენტის არჩევნები, არამედ ტარდება ასევე არჩევნები აჭარის უმაღლეს საბჭოში. ჩვენ ახალ მემარჯვენეებს გვაქვს პრეტენზია, რომ სოლიდურად ვიყოთ წარმოდგენილი არამარტო საქართველოს უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში, ასევე აჭარის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში. ახალი მემარჯვენეების მთავარი პრინციპი მაჟორიტარ დეპუტატების კარძინისა არის ის, რომ ესენი უნდა იყვნენ ადამიანები, რომლებსაც პოლიტიკა არის ყოველდღიური ცხოვრება. ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც ყველაზე კარგად იციან თითოეული ოჯახის გასაჭირო ხულოში, ქედაში, ხელვაჩაურში, თუ ნებისმიერ რაიონში აჭარის. დღეს აბურთალო სასაფლაოზე დარძალეს კვირას უნივერსიტეტის მაღლივ კორპუსთან ხიდიდან ხტომის დროს გარდაცვლილი 23 წლის მარიამ ყანდაშვილი და 25 წლის გორგა გოლეთიანი. ცხედრები დასვენებული იყო ქაშუეთის ტაძარში, სადაც გოლეთიანის სტიქაროსნათი იყო. მათი ტრაგიკული გარდაცვალების გამო სამართალდამცველებმა როუბ ჯამფინდის ინსტრუქტორები დაკითხეს. არსებული ინფორმაციით დაკითხულთა შორის როუბ ჯამფინდის ორგანიზატორი კომპანიის ხელმძღვანელი ირაკლი გუჯაბიძეცაა. გავიხსენები როგორც უაღრესად კეთილშობილი, მორწმუნე და ღმერთ
თან მიახლოვებულ პიროვნებას. უდიდესი სიმძიმეა პატრიცია ეს. ეს რა ტრაგედიაც მოხდა, როგორ ძალიან გული დაგწყვიტა. თვითონ პიროვნულად იყო რამე სასწაული ადამიანი, ცარელა გული იყო შეზეთ ესე თქოს და ყველანაირად დაგეგებოდა მხარში. ანუ იმედი ჰქონდა მაგ ადამიანის, რომ დაგეგებოდა გვერდში. 26 წლის მომღერალი ზურგდიდი შალვა დადიანის სახელობის დრამატული თეატრის რეჟისორი გიორგი ფოჩხვა დღეს ზურგდიდში დაკრძალეს. დაკრძალვამდე ცხედარი ლაჩარის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძარში, შემდეგ ზურგდიდის თეატრში გადაასვენეს. მსახიობი გიორგი ფოჩხვა 13 ივლისს დაიღუპა. სამართალდამცველებმა გიორგი ფოჩხვას მკვლელობის საქმეზე ორი პირი რამდენიმე დღის წინ დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით, გიორგი ფოჩხვას განზრახ მკვლელობის ბრალდებით დატოვებულია ბეთაცობეხია, რომელიც ჩადანილ დანაშაულს აღიარებს და მკვლელობის მოტივად ურთიერთშელაპარაკებას ასახელებს. ასევე დაკავებულია ბრალდებულის მეგობარი დაცვის პოლიციის თანამშრომელი ნიკოლოს ბაძახუა. დღეს აბიტურიენტები ერთიანი ეროვნული გამოცდების ფარგლებში გამოცდას ქიმიაში აბარებენ. ამით 2012 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდები სრულდება. დღესვე დასრულდება 2012 წლის მასწავლებლის სასერტიფიკაციო გამოცდები. საქართველოს მასშტაბით აბიტურიენტებისთვის ერთიანი ეროვნული გამოცდები 28 ივნისს დაიწყო. ასეთი ფორმატით ერთიანი ეროვნული გამოცდები წელს უკანასკნელად ჩატარდა. მომავალი წლიდან ახალი საგამოცდო მოდელი 8+1 ამოქმედდება. წელს ერთიანმა ეროვნულმა გამოცდებმა ყოველგვარი ხარვეზებისა და ინციდენტების გარეშე ჩაიარა. ბოლო გამოცდა აბიტურიენტებისათვის ქიმიაში, ხოლო პედაგოგებისათვის სამოქალაქო განათლებაში, ფიზიკასა და უცხოენაში ჩატარდება. გამოცდები დღეს 3 საათისთვის დასრულდება. საბოლოო შედეგები 25 აგვისტოსთვის გახდება ცნობილი. ხოლოს რაიონის სოფელ წაბლანში ათეულობით ოჯახ სოციალური დახმარება და სამედიცინო პოლისი შეუჩერეს. წაბლანელების თქმით, მათი მდგომარეობა არ გაუმჯობესებულა და გაუგებარი არის საფუძველზე გაიზარდა მათი სარეიტინგო ქულები. მოსახლეობის ნაწილი უკიდურეს დაჭირვებაში ცხოვრობს სოციალური მომსახურების აგენტოში კი აცხადებენ, რომ ქულების მომატება კანონიერად მოხდა. თამაშ შაინიძეს ვერ ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის ზურაბ ჭიაბერაშვილის სახლში მიწვევამ და ადგილზე მდგომარეობის გაცნობა მოშველა. მრავალშვილიანი ოჯახი კვლავ უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობს. უნარშეზღუდული ოჯახია, მაქვს 1500 კვადრატი მიწა, ყავს 5 შვილი, დიდი უფროსი შვილი დაქორწილებულია, თურქეთში დადის, გამოდის და ამით ირჩენს თავს თვითონ, ცოლი რომ მოიყვანა თავისი რჩენა უნდა მას. და მეც კიდე უმუშავარი ვარ. სადმე და შემოსავალი არ მაქვს. სამედიცინო პოლისის გაუქმების გამო მკურნალობის გარეშე დარჩა სიმსივნი დაავადებული ნატო შაინიძე, ხოლო მაყოლა შაინიძის ოჯახი მიტოვებული ფერმის შენობაში ცხოვრობს. მათ სარეიტინგო ქულები იმის გამო გაიზარდათ, რომ ქმარმა სკოლაში დარაჯად დაიწყო მუშაობა, რისთვისაც ხელფასი 40 ლარი აქვს. მეზობლებით ვაკეთე ყველა. გათოხნა რაჭა. ნო, ბაღანა მიხვედება მამი და სადაც გამაგზავნე და ვერ გავაგზა. ტელეზაფხული ბაღანა სკოლა არ ახმარა, ძილი არ შერგებია და მოსხენი. რავა ის გარეთ წვიმს ისე წვიმს, ეს არის ფერმის ძველი შენობა. შემოიდან ახე ერთ ოთახში ვცხოვრობ. 3-4 სული ვიყავ გოგოზათი გავაგზავნე ქალაქში და ბიჭი მყავს სახლში. სოციალური მომსახურების სააგენტოს ხულოს რაიონული განყოფილების უფროსი ოთარ კოჩალაძე აცხადებს, რომ წაბლანელებს ქულები კანონიერად გაიზარდათ, თუმცა იგი არ აკონკრეტებს სარეიტინგო სიაში რა გახდა ამ ოჯახების სიღარიბის ზღვარს ზემოთ ასვლის მიზეზი. მოქმედი კანონების შესაბამისად, როგორც საარსებო შემთხვევის მიღებ ოჯახებად ითვლება ყველა ეს ოჯახი, რომელიც არის 57000-მდე ქულის მიმღები 57000 ქულით, ან ოჯახების ქულები კი სადი ქულები კი აღემატება შესაბამისად ამ ზღრუ ქულას და თავისთავად ვერღებულობის საარსებო შემთხვევას. კაჩელაძის განცხადების მიუხედავად წაბლანელები სოციალური მომსახურების სააგენტოსთან მათი სარეიტინგო ქულების გადახედვას ითხოვენ. და რამდენიმე წუთის წინ ცნობილი გახდა, რომ უშბაზე დაკარგულ ალპინისტებს მიარკვლეს ორივე მათგანი გარდაცვლილი. ახლა მესტიიდან პირდაპირ ეთერში გვერდობა ლაშა ზარდინავა. ლაშა, დისმენთ. სოფორ სულ რამოდენიმე წუთის წინ მიუღეთ ეს ინფორმაცია ჩვენი მეორე გადამღები ჯგუფისგან, რომელიც უშბაზე ერთ-ერთ ფერდობზე იმყოფება, სადაც დაბანაკებულები არიან სხვა გადარჩენილი უკრაინელი ალპინისტები და მათთან ერთად მაშველები, როგორც გარდაცვლილი საშა ტარაკინის ძმამ ჩვენს გადამღებ ჯგუფს განუცხადა. მიზეზი გახდა უსაფრთხოების ღვედის გაუმართაობა, რის შემდეგაც ფაქტობრივად ორივე ადამიანი, რომლებიც ერთი ღვედით სარგებლობდნენ, დაეკიდნენ
გადაიჭრნენ, შემდეგ კი ხევში გადაიჭრნენ. ეს არის ინფორმაცია, რომელიც ამ დროისთვის ჩვენ შეგვიძლია მოგაწოდოთ. ასევე ამ დროისთვის მაშველების მიერ მზადდება 1 კილომეტრიანი გზა, რომლითაც სავარაუდოდ ხვალ ორივე გარდაცვლილის ცხედარს გადმოასვენებენ უკვე ერთ-ერთ პლატოზე, საიდანაც ვერფრენით მათი ცხედრების გადასვენება შესაძლებელი იქნება თბილისში. სხვა ინფორმაცია ამ ეტაპზე ჩვენს გადამღებ ჯგუფს არ აქვს და მომავალ გამოშვებებში უკვე შეგვეძლება ვიდეო მასალა შევთავაზოთ ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა. მე სტიდან პირდაპირ ეთერში ლაშა ზარდინავა საუბრობდა. მე კიდევ ერთხელ შეახსენებ, რომ უშბაზე დაკარგულ უკრაინელ ალპინისტებს ქართველი მაშველები ორი დღის განმავლობაში ეძებდნენ. უბედური შემთხვევა მწვერვალიდან დაშობის დროს მოხდა. 3600 მეტრის სიმაღლეზე საშა ტარანიფს და ძიმა ვოლოშინს დამცავი ბადირი დაუწყდათ და ხევში გადავარდნენ. ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ სამაშველო სამსახურის თანამშრომელს გიორგი მუსელიანს. ბატონ გიორგი, მოგესალმებით. ბატონ გიორგი, თუ არის დეტალები ცნობილი ტრაგიკული შემთხვევის? არის ცნობილი, რომ დამცავი ბალდა არის დამცავი და ჩვენი ბიჭები კიდევ ეძებენ, ნაპოვნია უკვე ორი ადამიანი და ჩამოსვენებას გაიწყენენ რამდენიმე საათში. ბატონ გიორგი, თუ მოახერხეთ ცხედრებთან მიახლოვება? კენ, მოახერხეს. ყველაფერი მზადაა, უკვე ჩამოსვენებისთვის ემზადებიან. ბატონ გიორგი, რამდენადაც ცნობილი არის დღეს დილით მაღალი ტემპერატურის და თოვლმა დაიწყო დნობა, ხომ არ შეგიშლით ეს ხელს ცხედრების ჩამოსვენებაში? ცოტა შეგვიშლის, მაგრამ აი ჩვენ ვეცდებით ყველანაირად მაინც რომ ჩამოვასვენოთ ბოლომდე. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში მე სტიდან სამაშველო სამსახურის თანამშრომელი გიორგი მუსელიანი საუბრობდა გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით. განვერწობთ. ბაშა რასადი დამასკოდან გაირცა ამ ინფორმაციას ტელეკომპანია ალ-არაბია სირიის ოპოზიციის მაღალჩინოსნებსა და უცხოელ დიპლომატებზე დაყრდნობით ავრცელებს. გავრცელებული ინფორმაციით სირიის პრეზიდენტი საკუთარი თვითმფრინავით ხმელთაშუა ზღვის სანაპირო ქალაქ ლატაკიაში დაფრინდა და იქიდან დასცემს საბრძოლო ბრძანებებს. ასადი ბოლო ორი დღეა საჯაროდ არ გამოჩენილა. ასევე საუბრობენ იმაზე, რომ პრეზიდენტის ოჯახი უსაფრთხო ადგილას არის გადაყვანილი. პარალელურად სირიის დედაქალაქში უკვე მეხუთე დღეა საბრძოლო მოქმედებები გრძელდება. ბულგარეთში ისრაელის ტურისტული ავტობუსი თვითმკვლელმა ტერორისტმა ააფეთქა, რომელსაც შეერთებულ შტატებში დაცემული ყალბის საბუთები ჰქონდა. ამ ინფორმაციას ქვეყნის შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. დგინდება ტერორისტების ვინაობა. ააფეთქების შედეგად 8 ადამიანი დაიღუპა და 34 დაშავდა. ტურისტული ავტობუსით ისრაელის მოქალაქეები მგზავრობდნენ. ბოლო ინფორმაციით დაშავებულები უკვე გადააფრინეს ისრაელში. ოფიციალურმა თელავივმა ტერაქტში ირანი დაადანაშაულა. დადასტურდა, რომ ტერორისტული აქტი თვითმკვლელმა ტერორისტმა განახორციელა. გამომძიებლებმა მიჩიგანის შტატის მართვის მოწმობა აღმოაჩინეს. ფედერალურ საგამოძიებო ბიუროში ჩვენმა კოლეგებმა გადაამოწმეს და დაადგინეს, რომ მოწმობა ყალბია. თავდამსხმელის ვინაობა ამ ეტაპზე უცნობია. მთელი ღამის განმავლობაში ჩვენი მოკავშირეებისა და პარტნიორებისგან მხარდამჭერ განცხადებებს ვიღებდით. გაეროს უშიშროების საბჭოს მომხდარის დაგმობისკენ უკვე მოუწოდეთ. იმედია ეს დღეს მოხდება. სირიის მთავრობის ფინანსური ანგარიშები გაუყინეს. დიდი ბრიტანეთის ხელისუფლების გადაწყვეტილებით ბაშარ ასადი და მისი გარემოცვის წევრები გაერთიანებული სამეფოს ბანკში შენახული 100 მილიონი დირვანთა სტერლინგით ვეღარ ისარგებლებენ. არძალები შეეღო ასადთან დაკავშირებულ 59 კომპანიას და 129 ფიზიკურ პირს. მთლიანობაში სირიის ხელისუფლება საზღვარგარეთის ბანკებში მილიარდ დირვანთა სტერლინგს ფლობს. თანხის დიდი ნაწილი რუსეთშია თავმოყრილი, სადაც დამასკოს წინააღმდეგ სანქციები არ მოქმედებს. ჰეზბოლას ლიდერი დამასკოში მომხდარ აფეთქებას ცნობს და სირიის მთავრობას თანარწმობას უცხადებს. ჰასან ნასრალის თქმით, დაღუპულები მისი თანამოაზრეები იყვნენ და მრავალი ათეული წელი ისრაელის წინააღმდეგ იბრძოდნენ. ჩვენ უსამძიმრებთ სირიის ხელისუფლებას, არმიას და ხალხს. მოწამეობრივად დაღუპული ლიდერები ჩვენი ძმები იყვნენ. ლიბანისა და პალესტინის წინააღმდეგობის მოძრაობის გვერდით სირია დგას. ბევრი თავსგოჩინებს თითქოს ზრუნავს სირიასა და ლიბანზე, მაგრამ სად არიან დღეს? ისინი ჩვენი მტრების, ისრაელისა და დასავლეთის მხარეს არიან.
დიდი რაოდენობით ყალბიფული აღმოაჩინეს პერუში, ლიმას პოლიციამ ერთ-ერთ საწყობში $2 მილიონი მილიონ ნახევარი ევროს ყალბ ბანკნოტებს მიაგნო. დაჭრობულია 29 წლის ხოსე ლოპესი, რომლის სახლშიც ფულის საჭრელი დანადგარები იპოვეს. სამართალდამცველების განცხადებით, ფულის დაყალბება მაღალ ტექნოლოგიურ დონეზე ხდებოდა და შეუიარაღებელი თვალით ნამდვილისგან გარჩევა რთული იყო. ძირითადი პრობლემა ზედამხედველების გადამატებულ უფლებებშია. მიგვაჩნია, რომ საკანონმდებლო ბაზის დასახვეწად ბევრი სამუშაოა ჩასატარებელი. ფიქრობთ, ფულის გადაცემის წინააღმდეგ მოქმედებას რაბათ უნდა დაიწყოს? ევროპის საბჭო ვატიკანს ფულის დათეთრების წინააღმდეგ მოქმედებების ტერმ მოუწოდებს. მოხსენებაში საუბარია ვატიკანის საბანკო სისტემის სერიოზულ ხარვეზებზე. ევროსაბჭოს ოფიციალური პირები ვატიკანის საბანკო სისტემას და გამჭვირვალობას აკრიტიკებენ. ევროსაბჭოს სავალუტო დეპარტამენტის განცხადებით, ვატიკანის საბანკო სისტემას ჯერ კიდევ დიდი გზავს აქვს ქვეყნების ერთწოდებულ თეთრ სიამდე. ვატიკანმა მოხსენება აღიქვა სისტემის რეფორმირების ტერმ მოწოდება და არა დასკვნად. ევროსაბჭოს მოხსენება რომის პაპის მსახურთუფროსის სკანდალური დოკუმენტების გამოქვეყნებას მოჰყვა. ირკვევა, რომ ვატიკანი იტალიურ კომპანიებთან დანაშაულებრივ ბიზნესს აწარმოებდა. ევროსაბჭოს განცხადებით, რისკის ქვეშაა ვატიკანის საბანკო სექტორის სტაბილურობა და ის უნდა გათავისუფლდეს კარდინალების კომიტეტის ზედამხედველობისგან. ამ დროს ისულ ეს იყო ახალი ამბები, ეთერში 6 საათზე დაბრუნდებით, დაბოლოდეთ.